πάρεμε, έλα και πάρεμε. Στις νύχτες γίναμε, στα αστέρια βάλεμε. Δείξε μου ουρανούς και τα φανέρωτα. Τα βράδια καντανάνε αξιμέρωτα. Σώρες ακρογιαλιές, ανάψε μου. Ეს მიმზიდველი ჭეშმარიტად ვარსკვლავური იმიჯის მქონე ლამაზმანი ქართულმა მაყურებელმა უკვე კარგად გაიცნო. მიუხედავად იმისა, რომ თამთა გოდუაძე წარმოშობით ქართველია და უკვე დიდი ხანია ვარსკვლავის სტატუსი ქვეყნის ფარგლებს გარეთ მოიპოვა, თბილისში პოპულარული მხოლოდ მას მერე გახდა, რაც ერთ-ერთი მეგაპროექტის X-ფაქტორის ჟიურის წევრებს შორის მოხვდა. შემსრულებელი, რომელიც საბერძნეთში წარმატებულ მომღერლად ითვლება, სამშობლოს მუსიკალური შოუს ფარგლებში სტუმრობს და მიუხედავად იმისა, რომ დროის დიდ ნაწილს ჩაწერებს შორის აკეთებს გადაფრენა გადმოფრენა შეხარჯავს, ამბობს, რომ X-ფაქტორის ჟიურიში ჯდომა ამაც ნამდვილად ღირდა. ღირდა, არც შემპარვია მაგაში ეჭვი, რომ შეიძლება პროექტის შესახებ რაღაცები არ მცოდნოდა, მაგრამ თვითონ ფაქტი, რომ ჩამოვიდოდი აქ ამდენჯერ, ჩემთვის მაინც კარგი იყო, რაც დამღლელი ყოფილიყო, კარგი აზრი იყო და ეხლა დაემატა პროექტიც, რომელიც არ ვიცი, მე მგონია, რომ ხალხს მოეწონა და მოეწონება შემდეგშიც. მანამ სანამ თამთას როგორც X-ფაქტორის ჟიურის წევრს განვიხილავდეთ, ახალგაზრდა მომღერალს კარგად გაგაცნობთ. დაიბადა თბილისში და სიმღერა ადრეული ასაკიდან დაიწყო. 22 წლის თამთა ოჯახთან ერთად საცხოვრებლად საბერძნეთში გადავიდა და ამავე წელს მონაწილეობა ვოკალისტთა კონკურსში Super Idol Greece-ში მიიღო, სადაც მეორე ადგილი დაიკავა. სწორედ აქედან დაიწყო საბერძნეთში მისი როგორც მუსიკოსის კარიერა. 2007 წელს გამოვიდა ევროვიზიაში და შესარჩევ ტურში, თუმცა აქ მესამე ადგილი დაიკავა და ფინალზე სხვა გაემგზავრა. სწორედ კონკურსებში მონაწილეობის გამოცდილების გამოა, რომ X-ფაქტორში თავს კარგად გრძნობს და ამბობს, რომ მსგავსი შოუები დამწყები მომღერლებისთვის უმნიშვნელოვანესია. საერთოდ იმის გამო, რომ მე ამ ბავშვების პოზიციაში ნამყოფია, რა თქმა უნდა, ალბათ უფრო კარგად მესმის და ის ცუდის თქმაც კარგად მინდა, რომ უთხრა. ბევრს აქვს ხმა და სმენა და ბევრი რაღაცა აკლიათ. ნუ ეს აკაც ხდება ესე, მაგრამ ისეც არ არის, რომ საერთოდ არავის არ ქონდეს ეს. არიან ბავშვები, ვისაც და არა მხოლოდ ბავშვები, ჯგუფები და over 25, რომლებსაც ესეთი ოდნა რჩევებს თუ გაითვალისწინებენ, ყველაფერი კარგად აქვს და ნელ-ნელა გამოსწორდება. X-ფაქტორი ეკრანებზე სულ ცოტა ხნის წინ გამოვიდა და მაყურებელმაც ჟიურის წევრებს შორის სიმპათიები და ანტიპათიები გადაანაწილა. თამთა სკეთილი პოლიციელის როლი ერგო, რომელიც ყველა კონკურსანტს ლუმობიერად ექცევა და ცდილობს, რომ გული არავის ადგინოს. ცდილობ, რომ ისეთი ვიყო, ადეკვატური და უთხრა ჩემი სათქმელი, მაგრამ თავში არ ჩავარდა და ისე გავუშვა. საერთოდ ლუმობიერი, ალბათ ლაპარაკს გააჩნია, როგორ ლაპარაკობ. მე არ მგონია, რომ იმას ვამბობდე, რასაც არ ფიქრობ. იმას ვამბობ, რასაც ფიქრობ, უბრალოდ ალბათ სხვა სახით და სხვა სიტყვებით ლაპარაკობ. თუ თამთა ლუმობიერია, ბოროტი პოლიციელის როლს წარმატებულად გიორგი გაბუნია ირგებს. თავის მხრივ ტელეწამყვანის ოპონენტად სტეფანე მღებრიშვილი გვევლინება. ახალგაზრდა მუსიკოსი სოფო ტორეშელიძე კი მაყურებლის აზრით ერთ-ერთი ყველაზე სასიამოვნო ტიპაჟია. მოკლედ X-ფაქტორის მსაჯის სავარძლიდან თამთას უკვე კარგად იცნობენ, თუმცა მომღერალი ჩვენთან ინტერვიუში გამოტყდა, რომ საქართველოში პოპულარობაზე არასდროს უოცნებია. მეტიც, საერთოდაც არ უნდა, რომ ჩვენთან ქუჩაში ცნობდნენ. ბოლო დღეებია ხვდები და დაინტერესებაც, რაც მე რა თქმა უნდა ძალიან מחარებს. ვთვლი, რომ ჯერ ერთი მინდა, რა თქმა უნდა, მინდა, რომ მაინც ახლა უკვე ჩამოვდიარ და რაღაცა აქამდე თავს ვიკავდე, სიმართლე გითხრა. რამდენჯერ შემოთავაზებს იცი, რატო მიზეზი ის იყო, რომ არასდროს ესეთი ამბიცია არ მქონია, რომ საქართველოში პოპულარული ყოფილიყავი. ეს იყო ჩემი ამის გამო ვიკავებდი ხოლმე თავს, იმიტომ რომ ეს ის ქვეყანა არ არის, სადაც მე ამას გამოვიყენებ როგორც ჩემს სამსახურს. ესე ხვდები ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ უყურებ მეგობრებს და ახლა უკვე კოლეგებს აქ, რომ ეს ესეთი ადვილი არ არის. ანუ მე აქ უნდა ჩამოსულიყავი უბრალოდ და კონცერტები მეკეთებინა იმის გამო და ტელევიზორში ინტერვიუები მეძლია, რომ უბრალოდ პოპულარული ყოფილიყავი. ანუ აქედან მე სამსახური არ მექნებოდა და მე უბრალოდ პოპულარობა არ იყო ჩემთვის, იცი? ეხლაც კი რაღაცნაირად მიჭირს, ფიქრობ ხოლმე ამ დღეებში, რომ ეხა რას ვქვია, რომ ქუჩაში გავივლი საქართველოში, შეიძლება ვიღაცა მიცნო ამის გათვითცნობიერებით, მიუხედავად რომ მიჩვეული ვარ საბერძნეთში, აქ მიჭირს, იმიტომ რომ არასდროს არ მინდოდა ეს და შეიძლება ეხლაც არ მინდოდეს რაღაც მომენტში.
სწორედ გამომდინარე იქიდან რომ თბილისში ყურადღებას არასდროს ყოფილა მიჩვეული, არ იცის კონცერტს როდის გამართავს, მაგრამ ხვდება რომ ერთ დღესაც საკუთარი შემოქმედების წარდგენა ქართველი მსმენელისთვისაც მოუწევს. Თუ წარმოდგენა არ გაქვთ იმის შესახებ თუ ვინა ეს მომხიბლავი, ვარსკვლავური გარეგნობის გოგონა, რომელიც X ფაქტორის მონაწილეებს შენიშვნებს აძლევს, თამამად შეგიძლიათ YouTube-ით ისარგებლოთ. მისი სიმღერის ცოცხლად მოსმენის მომლოდინეებს კი ვეტყვით რომ ჯერ თამთა გოდუაძის ცხერით დათბობა მხოლოდ და მხოლოდ X ფაქტორის ფარგლებში მოგვიწევს. Era y da carne, me, oh, y da su parme.